გამოძიება დაიწყო უბედური შემთხვევის ფაქტზე, რომელიც დღეს ვაზისუბანში მოხდა. გამოძიება მიმდინარეობს უსაფრთხოების, წესების, დარღვევის, მუხლით, რამაც ადამიანის სიცოცხლის მოსპობა გამოიწვია. შემთხვევა ვაზისუბანში დაახლოებით 3 საათის წინ მოხდა. ახალგაზრდა მამაკაცმა ლიფტი გამოიძახა, თუმცა კარის გაღების დროს მას ლიფტი არ დახვდა და შახჩი ჩავარდა. მის დასახმარებლად შახჩი მეუღლეც ჩავიდა, თუმცა მოულოდნელად ლიფტი ამოძრავდა და ცოლ-ქმარი მოიყოლა. ადგილზე მისულ საგანგებო სიტუაციების სამსახურის წარმომადგენლებს წყვილი გარდაცვლილი დახვდათ. ადგილზე ამდრომდე მუშაობენ ექსპერტ-კრიმინალისტები, ტერიტორია ყვითელი ლენტით არის შემოსაზღვრული. კორპუსის ამხანაგობის თავმჯდომარე აცხადებს, რომ ლიფტი გაფუჭებული არ იყო და შესაბამისად გამგეობისთვის ლიფტის შეკეთების თხოვნით არ მიუმართავს. თავის მხრივ კი გამგეობა პასუხისმგებლობას სწორედ ამხანაგობის თავმჯდომარეს აკისრებს. მამაკაცი, რომელიც ჩავარდა, მეც ცოლი მივიდა საშველად, დაბლადეს, ლიფტი ჩამოვარდა და დაეცა მეუღლეს და ორივე დაიღუპა. ძველი ლიფტი იყო მწყობრიდან? Ну, მწყობრიდან არის ყველა ლიფტი ფაქტიურად გამოსული და ყველა ლიფტი საჭიროებს განახლებას, ესე რომ ვთქვა და უნდა დაწერონ რა კორპუს თავმჯდომარემ განცხადება, რომ შეიცვალოს ეს ლიფტები. Ну, ამორტიზირებულებია უკვე ამ ლიფტების გამოყენება, ფაქტიურად აღარ შეიძლება. გამხანაგობის პრობლემის შესახებ არსებობს სპეციალური წესი დადგენილი, უნდა განისაზღვროს ამხანაგობის კრებაზე, სადაც იგრევე ამხანაგობა განსაზღვრავენ ხოლმე პრიორიტეტებს და ის 4 პრიორიტეტი, რომელიც იყო განსაზღვრული ამხანაგობის მიერ, როგორც ჩემი ინფორმაციით, ვიცი რომ 4-ვე გამგეობას აქვს დაფინანსებული. სამწუხაროდ ეს ლიფტი იქ არისო ამხანაგობის კრებაში პრიორიტეტებში განსაზღვრული, შეიძლება ეს ახალი დაზიანება ან საერთოდ მე არ მაქვს ახალი ინფორმაცია, რატომ მოხდა ეს. ლიფტთან დაკავშირებით ამხანაგობას და მოსახლეობას მომართვიანობა არ ქონია. ბოლო მომართვიანობა ფიქსირდება 2021 წელს და იქ იმ მომართვიანობაში არცად არ არის ლიფტი ნახსენები სამწუხაროდ. ის მომართვიანობა, რაც ჩვენამდე, ანუ რაც ამხანაგობის წესი შემოვიდა, ფინანსმესაკვირე და ამხანაგობის განყოფილებაში გამგეობაში, ყველა მოთხოვნა დაკმაყოფილებულია და საკითხი შემდგომ 21 წელს შემდგომ არ შემოსულა ჩვენთან, ანუ სხვა ახალი დამატებით საკითხი და დეტალი არ შემოსულა არაფერი, არც ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ შეიძლებოდა ლიფტი ყოფილიყო ავარიულ მდგომარეობაში.